მარკო არის ჩემი შვილიშვილი. ეს არის ქვეყანაზე რომ ირჩევნია. ეს არის ოქრო ბიჭი, ოქრო ბიჭი. ნატუკა კიდე 1000 ჯერ უფრო მაგარი. ყველაზე ვარ. ეს ორივე არის ერთმანეთზე უკეთესები არიან და აი საახალწლო საჩუქარი მომიტანეს. აი შეხედე. ცოტა გაიდღო. გ ბ გ ბ აი გ ბ. ახლა მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. შვილი შვილი ამას უნდა. ეს ამას ქვია. როგორე საჩუქარი, დიდი საჩუქარი და პატარა საჩუქარი, ორივე საჩუქარია. ეს ჩემთვის უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, ვიდრე კი, ნაჩუქარ ცხენს წყვილი არ გაესვა. კი ბატონო, უფრო მაგარია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი. ახლა ჩვენ დავბრძანდით. საჩუქარი მომიტანეს. ამაზე უკეთესი საჩუქარი არ არის. უყურე, საჩუქარი ყოველთვის არის, აი წიგნი უნდა აჩუქო ადამიანს. შენ ხო ბლოკნოტებს კარგად. აბა რა. ქეთი, ესეც ხდება ცხოვრებაში. ბევრი შვილი უნდა გყავდეს, ბევრი შვილიშვილი უნდა გყავდეს და ყველას უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ ბაბუას, ბებიას, ძმას და საჩუქრები გაუკეთონ. ჩვენ ახლა გვაქვს საჩუქარი, აგერ კანფეტი გვაქვს, ღვინო გვაქვს, დასაკლები ჩაი გვაქვს. მარი გაიცანით, მარი ჩემი შვილიშვილები არიან. ეს არის მარკოზი, ეს არის ნატალი. უყურეთ. ჩვენ საჩუქარი გავუკეთეთ, კანფეტი, ხო? ა? ამდენმა ახლა რითაც ეს მოგვიტანა, იმით იქით საჩუქარს უკეთებთ კანფეტს, ხო? გიყვარს კანფეტი? მე არა. აი მარკოს მე მიყვარს. მარკო, შენ კანფეტი. მადლობა. თქვენ დაგვიყართ? და კი, უყურე, უყურე როგორ იყო. მარიამ, უყურე რა მითხრა. ასენი ჩემი შვილიშვილები არიან. ცხრა შვილიშვილები მყავს. ცხრა შვილიშვილები მყავს და ეს არის, რა ვიცი, აი თავზე მირჩევნია. როცა დამიწერეს ეს ესეთი პატარა იყო. ნატალიმაც პატარა იყო, მაგრამ გაამართლა. ახლა ჩვენ ვაჩუქოთ, ჩვენც ვაჩუქოთ, ჩვენ გვაქვს რა? ჩვენ გვაქვს რა საჩუქარი გვაქვს? კალათა ხო? იმიდან რომ მოიტანეს შოკოლადების კალათას გაჩუქებთ, ხო გიყვარს? კომპლექტი. უყურე. რა თქვა იცი იმან? მოდი კოტე. ერთჯერ ჩემი შვილი გავაბრაზე და მითხრა რომ მეო ვნახაო, მე არ გამაბრაზო შენო. თორემ ვნახაო ვინ გიტირებს. აი, როცა მე მოვკვდები, აი ეს მიტირებს. ხო, მაგრამ შვილები მაინც არ გავაბრაზოთ. აბა, წავედით ახლა და ვაჩუქოთ კალათა, ხო? კალათა. ხილით სავსე. ა? ხილით სავსე კალათა ვაჩუქოთ. ნაძვთან არის ქვევით. აი ყურე. იქ არის, აი ყურე. შენი საჩუქარია ეს, მეორე კიდე მარკოზის. მაგრამ ხო. ხო. ბაბუ. ეს დამიკავეთ. არ ვიცით ეხლა რა. აა ეს არის საჩუქარი შენი კალათა, შენი და მარკოსია ეს ორივე, გაიგე? არის ორკაციანი და ორივემ ერთად იარეთ. აი შალვა. და ეს არის ჩემი საოცნებო ავტომობილი. შეხედეთ. აბა ჩაჯუქი. როგორი აქვს? ელექტრო. დაჯექი აბა. მოდი გინდა ჩაჯექი წინ. მარტო იქი დაჯდება. გასაღები სადაა? გასაღები უნდა. აი ეს ჩამოკიდული, ჩამოკიდული. ჯოს! ნატუკას გაუმარჯოს! შენ რო ესეთი კარგი გოგო რო ხარ და შენ რო ესეთი კაი ბიჭი ხარ, აი ესეთი პატარები ხარ და აი ამიტომ გაჩუქეთ ეს რომ კარგები ხარ. და მინდა რომ ყველა შვილიშვილი და ყველასი შვილიშვილი თქვენნაირი ყოფილიყოს, თქვენნაირი დამჯერი, წყნარი, განათლებული აი მარკოზ, რამდენი წლის ხარ? 13. და 13 წლის ხარ და რამდენ ენაზე საუბრობ? სამ. სამ ენაზე საუბრობს. რუსული, ინგლისური, ქართული, ხო? ნატუკა, რამდენ ენაზე საუბრობ? მეც სამზე, მეტზე ვერა საუბრობ. ხო და აი უყურე როგორ არიან, ორივე არის ერთმანეთზე უკეთესი უმაღლეს დონეზე განათლებულები. ეს არის ჩემთვის მთავარი. სწავლაზე უკეთესი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის და მე როცა არ ვიქნები, შენ იმედი მაქვს, მაგრამ უნდა იტირო. იმედია. გილოცავთ. დიდი მადლობა. მადლობა.